Hey, მე ნიკა ვარ და ალბათ გეცნობით ეგ განხილვებიდან, TikTok-ის ვიდეოებიდან, ან კიდევ რონის პიცის აი ამ ვიდეოდან, რომელიც ჯამში 370 მილიონმა ადამიანმა ნახა მსოფლიოს გარშემო. ვიდეო კონტენტი დღესდღეობით ყველაზე კარგი გზა არის, რომ ადამიანს რამე ემოცია ან სიახლე გაუზიარო. იმ შემთხვევაში, თუ ბიზნესი გაქვს, სტარტაპი ან მცირე მეწარმე ხარ, ვიდეო კონტენტის შექმნა დაგეხმარება შენი პროდუქტი უფრო მეტ ადამიანს მიაწოდო. ჩვენს მასტერკლასებში ზუსტად ამ ყველაფერს გასწავლით, თუ რა არის ამ ყველაფრისთვის საჭირო და როგორ გაზარდო გაყიდვები ისე, რომ ამაში დიდი ბიუჯეტი არც დაგეხარჯოს.